Berznuli kinos legendis, Meri Chronopoulosa da misi moulelis, Lamara Lomtadzis shesakheb, adgilobrivi media mas shemdeg alaparakda rats tsnobili gaxda rom, msakhiobis anderchi kartveli khalits figurirebs. Mative informatsiit kinovarskvalma momlels sakhtan ertad garkveuli odenobis tankhats daudova. Ambavi 90-იან წლებში იწყება, როდესაც წარმოშობით ლეჩხუმელი ქალბატონი სამსახურის საძებნად საბერძნეთში გაემგზავრა. Ცნობილი ბერძენი მსახიობი იმ პერიოდში ავარიაში მოყვა და ხერხემლის უმძიმესი ოპერაცია გადაიტანა, რის გამოც მომვლელი დასჭირდა. დასაქმების სააგენტოს დახმარებით კი ლამარა ლომთაძე კინოვარსკვლავის სახლში აღმოჩნდა. Da operațiile romului, pandemia ar fi cea de cama, ce tu am doamne, ce ar fi o gheață, dar acasă, e de lucru, dar eu de berzniul e primit, da, hedă, agel, cali, tamașop, zvusta, bai, mirgav, sulamas, ce șef hedă, vamas, mirin, nu șef hedă, e sari, nu tu aseti, uscap se vari, da, mirin, mi-e hedă, tu sunt de gaeci, da, mi-e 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 Ცნობობა ერთგულ მეგობრობაში გადაიზარდა და ცნობილი მსახიობის მომვლელად ლამარა ლომთაძემ ზუსტად 20 წელი იმუშავა. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო საქართველოში დაბრუნება მოუწია, თუმცა მათ შორის კონტაქტი არასდროს შეწყვეტილა. Ძალიან ახლოს ვიყავით, ჩვენ აღარ ვიყავით, უკვე დამხმარე და ქალბატონი ჩვენ ვიყავით, როგორც ორი მეგობარი, ისე მე 59 წელს ვიყავი, მაგასთან რო მივედი და 69 წელს ვიყავი, რო დაშორდი და არ გახდიდე რო მეუბნეო და მეუთხარი რა ხნა, მეტი მუშაობა აღარ შემიძლია, შენ თუ გინდა წამოდ საქართველოში, თუ მარა ვერ ხაცი და მაგასთან ვინ ადგმოდა საქართველოში, ვერაფრით ვერ გასწრებ და ვერ სად. ასე ამბობ და მე მოუკვდები უშენოდ, ყოველ დღე მირეკადა რო ჩამოვედი. ლამარა ლომთაძის საქართველოში დაბრუნებიდან 2 წლის შემდეგ ცნობილი მსახიობი გარდაიცვალა. 90 წლის მერი ქრონოპულუს საკუთარ სახლში წაიქცა. მიღებული ტრავმის გამო კი ექიმებმა მისი გადარჩენა ვეღარ შეძლეს. მალევე ბერძნული მედია იმაზე ალაპარაკდა, რომ კინოვარსკვლავის მემკვიდრეთა სიაში ქართველი მომვლელიც აღმოჩნდა, რომელმაც ბინასთან ერთად სოლიდური თანხა მიიღო. ლამარა ლომთაძე ადასტურებს, რომ მემკვიდრეთა სიაშია, თუმცა ამბობს, რომ მსახიობმა მხოლოდ თანხა უანდერძა, რომელიც ჯერ არ მიუღია. მისივე თქმით, საკუთრებაში არსებული სახლები მერი ქრონოპულუ ბავშვთა თავშესაფარს უსახსოვრა. Და რომ მე შენო გაგიკეთებ ისეთ ამას, რომ ექიმთა ამას ხომ შენ გეკნება შენიო, არ ედარდო მაგრამ მე მეგონა რომ ამას ისე ამბობდა და არ ირჩევია ყურადღება და რომ წამოვედი მე არ უთვარს რომ მე შენ ამას გიტოვებ არაფერი აბსოლუტურად სანამ არ გარდაიცვალა და სანამ არ გახსნის ის სტანდარტია მაგრამ არ იცოდ და რაიწერე საერთოდ და უნდა გავაგზავნო რაღაცა ხელმოწერის გამოწვევა რაღაცები უნდათ და მე ალბათ მომცემენ ამ თანხას მაგრამ ჯერჯერობით მე არაფერი არ ამიღია ეს თანხა მე უნდა გადამიხადოს იმან ვისაც დარჩა მაგის Ბერძნული კინოს გამორჩეულ ვარსკვლავსა და სიმბოლოს მეუღლე და შვილები არ ხავდა. ის მხოლოდ ერთხელ დაქორწინდა და ეს ურთიერთობაც ერთ წელში დასრულდა. მიუზიკლებით, სპექტაკლებით, დრამატული თუ კომედიური როლებით მერი ქრონოპულუ ბერძნულ კინემატოგრაფიაში წარუშლელი კვალი დატოვა.